მოგესალმებით, შემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ პროგნოზი ტაროსგან, რომელიც ეხება ივლისის მეორე ნახევარს. ვიდეო აქტუალურია როგორც მათთვის, ვინც ახლა მიყურებთ, აგრეთვე იმ მაყურებლებისთვის, რომლებიც აირჩევენ ამ ვიდეოს ერთი თვის მერე, ორი თვის მერე, ერთი წლის მერე და საერთოდ სანამ ეს არხი იარსებებს, აი ამ სათაურით, როცა აირჩევს მნახველი, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ვიდეო არის მისი, მისთვის. რამდენადაც ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. მე ამაზე არაერთხელ მითქვამს თქვენთან ამის შესახებ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომ აი ამ ივლისის მეორე ნახევარში უბრალოდ ძალიან რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული და ამავე დროს შეიარაღებულიც. თქვენთვის გაიშლება ორი დასტა. დასტა ლენორმანის დასტა და ოშო ძენ ტაროს დასტა. მინდა გითხრათ, რომ ეს ორი დასტა ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდება თავიანთი შინაარსით. ორივე დასტა არის ძალიან მეტყველი. ოშო ძენ ტარო გვაწვდის ენერგეტიკულ ინფორმაციას ადამიანის ენერგეტიკულობაზე, ენერგეტიკულ ვიბრაციაზე, ხოლო ლენორმანი სიტუაციებზე, თუ როგორ უნდა მოიქცეთ სიტუაციები, რა პოზიტიური და რა ნეგატიური ასპექტები მოგელით მომავალში. კარგით, დავიწყოთ აბა. შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროს. ზოგადად ივლისის მეორე ნახევარი როგორი იქნება ენერგეტიკული თვალსაზრისით თქვენ ცხოვრებაში? როგორი იქნება ენერგიების თავსებადობა თქვენ და ივლისის მეორე ნახევარი? აბა ვნახოთ, როგორი იქნება თქვენთვის ივლისის მეორე ნახევარი. აბა ვნახოთ. ზაფხული იკრებს ძალას, სიცხეები უფრო და უფრო მატულობს, ტემპერატურის მატებასთან ერთად ადამიანების ემოციებიც იცვლება მეტნაკლებად. და ვნახოთ აბა, რას გთავაზობთ თქვენ ივლისის მეორე ნახევარი. ნახოთ აბა. სხვათა შორის მინდა გითხრათ ჩემი საკუთარი დაკვირვებიდან და არა მარტო ჩემი საკუთარი დაკვირვებიდან, რომ რაც უფრო ცხელა მინდებში, ხო, ადამიანები უფრო ემოციურები ხდებიან, ტემპერამენტიანი ადამიანები კიდევ უფრო ტემპერამენტიანები ხდებიან, გესმით? და აი ეს სიცხეს მაღალი ტემპერატურა ძალიან მოქმედებს ნერვულ სისტემაზე. აბა მოდით ვნახოთ, მე ძალიან მაინტერესებს, როგორი ინფორმაცია წამოვა ეხლა თქვენთვის. ვნახოთ აბა, რას გთავაზობთ თქვენ ივლისის თვის მეორე ნახევარი. ვიდეო ეკუთვნის მათ, ვინც მიყურებს და აგრეთვე მათ, ვინც ამოირჩევს ამ ვიდეოს აი ამ დასათაურებით: ივლისის მეორე ნახევარი, პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. ვნახოთ ივლისის მეორე ნახევარი თავისი ენერგოინფორმაციული ველით როგორი იქნება თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ. ივლისის მეორე ნახევარი ძალიან, სხვათაშორის ძალიან მრავალფეროვანი იქნება თქვენ ცხოვრებაში. ეს იქნება დასვენების, კი ბატონო, ერთის მხრივ დასვენების, მაგრამ დასვენების ისიც როგორი დასვენები, სანაც აი მართლაც რომ გეკუთნით დასვენება, თქვენი ეხლანდელი და აი რაღაცა ცოტა ხნის წინანდელი რაღაცა ემოციური დატვირთვების შემდეგ
თქვენ მართლაც გეკუთვნით დასვენება. ეს დასვენება თქვენთვის აუცილებელია, როგორც ჰაერი, აი ისე. თქვენი, ესე იგი, თქვენი ახალ სიტუაციაში გადასვლა ხდება, სავარაუდოდ დასასვენებლად მიდიხართ ალბათ, თქვენი ენერგიების მოზღვავება, უფრო ჰარმონიზირება ხდება თქვენი და დამშვიდება, გადაფასება ხდება ყველაფრის, რაც მომხდარა აი ამ ივლისამდე, რაც მომხდარა მთელი წლის განმავლობაში ალბათ სავარაუდოდ. ცვლილებების დრო დადგა თქვენ ცხოვრებაში, სხვათა შორის ცვლილებების დრო არის. და აი ცვლილებები თქვენ მოგიტანთ ძალიან საინტერესო ამბებს, ძალიან საინტერესო სიტუაციებს, საინტერესო სიტუაციები გელით მომავალში, არა მარტო ივლისში, აი ახლა ამ ივლისში გამოჩნდება უკვე ეს ყველაფერი. მომგესმით? აი ეს ცვალებადობა თქვენ ცხოვრებაში რაღაცა პერიოდი მთავრდება და რაღაცა პერიოდი იწყება. შეიძლება ითქვას ამ ივლისის მერე რაღაცა ახალი დაიწყება თქვენ ცხოვრებაში. და მოდით აბა შევეკითხოთ, ეს ახალი რა არის პერსპექტივაში? რამდენად კარგი იქნება და რამდენად პოზიტიური იქნება თქვენთვის აი ეს ახალი რაღაც? ეს ახალი რაღაც, ახალი ხედვა, ახალი ურთიერთობები და ახალი ძალიან ისეთი მკვეთრი ემოციები, რაც დაკავშირებულია თქვენს პირად ცხოვრებასთან. ახალი ხედვა, ნამდვილად ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში და თქვენს პირად ცხოვრებაში. ოღონდ ფრთხილად იყავით, შემოკარგო სიფრთხილე გამოიჩინეთ თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით ახალ პარტნიორთან. ეს იქნება ერთგვარი მოგზაურობა თქვენი და სიფრთხილისკენ მაინც სიფრთხილე გამოიჩინეთ, იმიტომ რომ არ არის ეს ურთიერთობა მთლად ის, რაც თქვენ გჭირდებათ. ანუ თქვენ გადაიტანეთ მტკივნეული სიყვარული აქ ჩანს, მაგრამ მოგელით კიდევ რაღაც ისეთი ურთიერთობა, რომელიც ისევ არ არის თქვენი, ხომ გესმით? არ არის ეს თქვენი, ისევ რაღაცა ემოციური დატვირთვები მოდის აი ამ ურთიერთობიდან, ისევ რაღაცა უთანხმოება მოდის ამ ურთიერთობიდან. ეს არის მომავლის კარტი, რომელიც ჩაისახება ამის ჩანასახი ჩანს უკვე ამ ივლისის მეორე ნახევარში. შეიძლება საკურორტო რომანი იყოს და გაგრძელდეს შემდეგაც. ალბათ ნახოთ პერსპექტივა, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არა, ჩემოკარგო, ამ ურთიერთობის გაგრძელებას პერსპექტივა არა აქვს. სავარაუდოდ ეს არის ძალიან მოკლევადიანი ურთიერთობა, რომელსაც პერსპექტივა არ აქვს. ეს რაც შეეხება ოშო ძენ ტაროს ინფორმაცია, აბა ვნახოთ ლენორმანი რას გვეუბნება. როგორი იქნება თქვენთვის ზაფხულის მეორე ნახევარი? ვნახოთ აბა. მოგზაურობა. თქვენ გელით მოგზაურობა, სავარაუდოდ დასასვენებლად წასვლა. და აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ ემოციური თვალსაზრისით ეს მოგზაურობა. აჰა. პრინციპში ეს არის გაგრძელება იმ ინფორმაციის, რაც ამოვიდა ოშო ძენ ტაროში. ეს მოგზაურობა მოგიტანთ, ჩემოკარგო, არც ისე ჰარმონიულ ურთიერთობას, რომ იტყვენ ბოლომდე შეუსწავლელია ეს პიროვნება, ვისაც გაიცნობთ. აი ნახეთ, სავარაუდოდ სოციალური ქსელიდან მესიჯებით. თქვენ რაღაცა პერიოდი ჩანხათ ძალიან გახარებული და ბედნიერი. მე ამას გიყვებით თქვენ ივლისის მეორე ნახევარს, რა შეიძლება მოხდეს. როგორც ვატყობ, აქ არის საკურორტო რომანზე საუბარი თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, თქვენი ბედნიერება ჩანს, სილაღე და რაღაც გონიათ, რომ
თქვენ ცხოვრებაში რაღაც ნათელი შემოიჭრა და რაღაც სინათლე ჩანს, იცით? თქვენ ცხოვრებაში რაღაც ოქროს გასაღები გამოჩნდა, რომელიც გგონიათ თქვენ და დარწმუნებული ხართ, რომ ეს არის რაღაცა ახალი, რაღაცა ბედნიერება თქვენთვის. აბა ვნახოთ. მაგრამ როგორც ოშო ძენ ტაროში ამოვიდა, ზუსტად იგივე ინფორმაცია მეორდება. თქვენ ცხოვრებაში ჩნდება პიროვნება, საკმაოდ მომხიბლავი, საკმაოდ ჭკვიანი, რომელიც აი ძალიან დაგახვევთ თავბრუს, მაგრამ კიდევ ვამბობ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ეხება საკურორტო რომანს. ეს არის ხანმოკლე ურთიერთობა, რომელიც დაგახვევთ თქვენ თავბრუს. და თქვენ გეგონებათ, რომ ეს არის ძალიან ისეთი სერიოზული ურთიერთობა. აი, ჩემო ბატონო, ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. აქმე არაფერს არ ვალამაზებ. ურთიერთობა, რომელიც შეგახვედრებთ, აი ასეთ ძალიან მაცდურ ადამიანთან, რომელთან ურთიერთობა იქნება ძალიან მომხიბლავი, ეს გარკვეულწილად მოგიტანთ, ბედნიერება შემოკარგო, რაც ძალიან მალე დამთავრდება. რაც და იცით რა არის, აი მოდით აი ასე შევთანხმდეთ. ბოლო კარტს აღარ გაჩვენებთ, იმიტომ რომ არ მიყვარს მე ასე ცუდად დამთავრება ამ ჩემი ჩანაწერების. მიიღეთ აი ეს ურთიერთობა, ეს საკურორტო რომანი ძალიან იშვიათად რომ გაგრძელდეს. უმეტეს შემთხვევაში ესეა. და აი ეს საკურორტო რომანი დატოვეთ აი ამ ზაფხულში და ამ ზაფხულთან ერთად ზაფხულს გაატანეთ, რო იტყვიან. და შემოდგომიდან დაიწყეთ ახალი ცხოვრება. ეს არის ურთიერთობა დროებითი. გაატარეთ დრო, მიიღეთ სიამოვნება და მორჩა. შემოიფარგლეთ აი ამითი. ამ ურთიერთობიდან სხვას ნუმოელით, ან დაოჯახებას, ან რაღაცას, სხვას ამ ურთიერთობიდან ნუმოელით. ანუ საუბარ მაქვს, კიდევ გიმეორებთ. ეს არის ივლისის მეორე ნახევრის ინფორმაცია, პროგნოზი, რომელიც შეიძლება მოხდეს თქვენს პირად ცხოვრებაში. ეს არის დროებითი რომანი, დროებითი ურთიერთობა, ძალიან თავბრუდამხვევი, ძალიან თავბრუდამხვევი, ხანმოკლე, მაგრამ ძალიან ლამაზი ურთიერთობა. ძალიან კარგი, მივიღოთ ეს ურთიერთობა, რატომაც არა, უარს ნუიტყვით, მაგრამ კიდევ გაფრთხილებთ, გული არ დაგწყდეთ, თუ ეს ურთიერთობა როდღან დარჩება აი ასე ლამაზად თქვენს მოგონებაში. ზოგი მრავალი წელი ცხოვრობს, მაგრამ ასეთი ურთიერთობა არ აქვთ, ხო გესმით? და თქვენ გექნებათ ესეთი ლამაზი ურთიერთობა, თუნდაც ხანმოკლე. ცუდი არ არის. ნუ დაგწყდებათ გული, ჩემო კარგო. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის ივლისის მეორე ნახევრის ამბებზე. თუ როგორი იქნება თქვენთვის ივლისის მეორე ნახევარი თქვენს პირად ცხოვრებაში, ზოგადად პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. და მოდით ვნახოთ აბა თქვენი ენერგეტიკა როგორია. ენერგოინფორმაციული ველი ივლისის მეორე ნახევარში, თქვენი სიძლიერე, თქვენი ენერგეტიკა, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო ამას, როგორ ხედავს? როგორ ხედავს ივლისის მეორე ნახევრის თქვენს ენერგეტიკას? ვნახოთ აბა, როგორ ხართ დაცული? როგორ ხართ დაცული? რომ გითხრათ, რომ ძალიან დაცული ხართ, არ ვიქნები მართალი. თქვენ როგორც ბავშვი ისე მიაბოტებთ აი ამ ლამაზ მომხიბლავ სამყაროში და არ გეშინიათ, რომ ვთქვათ, ფეხი წამოკრათ, მაინც აბიჯებთ და აბიჯებთ. სუფთა სულის ადამიანი, თქვენ აცნობიერებთ ამას ყველაფერს, მაგრამ მაინც
მაინც ღებულობთ, იცით? აი, ისეთ ასაკში ხართ, რომ არ გეშინიათ, თითქოს რაღაცა ღრუბელივით ნთქავთ, თითქოს გინდათ, აი, რაღაც ეთამაშებით ცეცხლს, აი, ხიბლავთ ეს ცხოვრება, თუნდაც თავისი ნეგატივებით, ყველაფრით, აბსოლუტურად, თავისი პოზიტივებით, ნეგატივებით, თქვენ ხიბლავთ აი ცხოვრების სწავლა, თავისი ზაკვრობებით. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. და შემდეგ ამ ყველაფერს ამუშავებთ, გადაფასებას ახდენთ. თქვენ ხართ ტიპიური გონიერი ადამიანი, სამყაროს შვილი, ნამდვილი, რომელიც აცნობიერებს რა არის კარგი, რა არის ცუდი, შეუძლია გადაფასება კარგის, ცუდის, სწავლობს ამ გამოცდილებებზე, შეგიძლიათ ისწავლოთ, მაგრამ იღავით ფრთხილად, დაიჭირეთ ზომიერება, ზედმეტი არ მოგივიდეთ ცეცხლთან თამაში. ხომ გესმით, ჩემო კარგო? არ დაიწვათ, არ გავნოთ აი ამ ექსპერიმენტებმა. რაც უფრო დროულად გახვალთ აზარტული თამაშიდან, თქვენთვის უკეთესი, უფრო მოგებული იქნებით. და აბა ვნახოთ, ლენორმანი რას მაჩვენებს თქვენთვის, აბა? როგორი იქნებით თქვენ აი ამ თქვენი ადგილი, თქვენი როლი აი ამ ივლისის მეორე ნახევარში? თქვენი ადგილი, თქვენი როლი, თქვენი ფუნქცია ივლისის მეორე ნახევარში როგორი ადამიანი იქნებით? სიძლიერით ვიძახი, ენერგეტიკულად გადასარევი, მომხიბლავი, შარმიანი, შარმი, მომხიბლავი, ძლიერი ენერგეტიკულად, რომ იზიდავთ, იზიდავთ, როგორ გითხრათ, აი საცტურს, ცტუნების მსხვერპლი შეიძლება აღმოჩნდეთ. ხომ გესმით? საკუთარი მომხიბლელობის მსხვერპლი. და აქვე მაინტერესებს, ხო, და აქაც ამოვიდა აი ესეთი სოციუმთან თქვენი ურთიერთობა, ზაფხულის ურთიერთობა, და რაც ამოვიდა ოშოში და ლენორმანში, აი ამ ლამაზი ურთიერთობის ცოტა გაუგებრობით დამთავრება. ხომ გესმით? გაუგებრობით დამთავრება. ამასაც არ გაჩვენებთ, არ მინდა, უბრალოდ მინდა აი ეს კარგი კარტი გაჩვენოთ, რომ აი ამან იმუშაოს უფრო მეტად თქვენ ცხოვრებაში მზის ენერგია, რომელიც დაგიცავთ თქვენ ყველანაირი ნეგატიური ენერგიისაგან. მზის ენერგია, ეს არის გამარჯვება და ყველანაირი ნეგატიური სიტუაციიდან მშვიდობიანად გამოსვლა. დასკრინეთ ეს არგანი და შეინახეთ. აი ესეთი იყო დღევანდელი ინფორმაცია ივლისის მეორე ნახევართან დაკავშირებით. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, მოწონების ღილაკზე დაწკაპებით, ეს აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ჩემთვისაც და ტაროს არხისთვისაც. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი ინფორმაციები, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, და აქვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებს ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ ნომერს 599-577-343. WhatsApp-ში ან Viber-ში მოხდება ჩვენი გასაუბრება, ონლაინში თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გაგცემთ პასუხს. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და კარგად ზაფხულის გატარებას, მხიარულად ზაფხულის გატარებას. მომავალ შეხვედრამდე.